საღამშიდობის დღევანდელი გადაცემა არ არის თვალ სტანდარტული ჩვენ დღეს სტუმრად არა კინემატოგრაფისტები ყავს არამედ ის ადამიანები ვინც კინოს როგორც ასეთ ხელოვნებას პოპულარიზაციას უკეთებენ დღეს სტუმრად ყავს ამ გვერდის შეფი როინა ბუსერიძე და ამ გვერდის ადმინისტრატორი ანი ორმოცაძე მოგესალმებით პირველ რიგში მივესალმები თეთრი კვადრატის მაყურებელს ყველაფერი დაიწყო ერთ საღამოს, როდესაც უბრალოდ ანუ ფილმები მიყვარს ბავშვობიდან და გადავწყვიტე, რომ ჩემი სამეგობრო ცაი ძალიან შეპყრობილია კინოთი და ჩემი მეგობრებისთვის, რამდენიმე ადამიანისთვის გადავწყვიტე გამეკეთებინა სოციალურ ქსელში ჯგუფი, რათა გაგვეზიარებინა მოსაზრება ამა თუ იმ ფილმზე. ვიყავით თავიდან სულ რაღაც 10-15 ადამიანი და შემდეგ ეტაპობრივად ხალხი გვიგზავნიდა ეგრეთ წოდებულ რეკვესტს, ანუ ჯგუფში გაწევრიანების მოთხოვნას და ნელ-ნელა დღეს უკვე ვართ 20000 წევრზე. ბევრი ამ 20000 წევრიდან არის ადამიანები, რომლებსაც საფუძვლიანად აქვს გავლილი კინორეჟისურა და კინოში ღრმად არიან პროფესიული კუთხით არიან მოყვარულები და ვართ ჩვენ ადამიანები, რომლებსაც ძალიან გვიყვარდა ფილმები და რაღაც ეს ჯგუფი გადაიქცა ერთ-ერთ ნავსაყუდარად თითოეული კინომოყვარულისთვის. ანუ სრულიად უბრალოდ დაიწყო, დაუგეგმავად ექსპრონტად შეიქმნა ერთ საღამოს და აქამდე მივედით ეტაპობრივად. დიდი საქმეები. დიდი საქმეები ექსპრონტად იწყება. ანის როლი ამ შემთხვევაში უფრო დეტალურად. მეც პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა დაინტერესებისთვის. რაც შეეხება ჯგუფს, მე ცოტა გვიან დავემატე და ჩემი დამატების პირველივე დღიდან დღემდე ჯგუფი არ კარგავს ინტერესს და არ კარგავს ჩემი აზრით და ბევრის აზრით არც გემოვნებას. ეს დამოკიდებული არა მხოლოდ იმ ფილმებზე, რომლებიც არის რეცენზიით წარმოდგენილი, და არამედ სხვადასხვა აქტივობებზე. ჯგუფში ბევრი სხვადასხვა აქტივობა გვაქვს. მაგალითად, ყველაზე დიდი მიღწევა ბრჭყალებში ჩემი აზრით ეს არის და ბევრის აზრით ეს არის ალბომები, სადაც ფილმები გვაქვს დალაგებული სხვადასხვა ჟანრის მიხედვით. მაგალითად, გვაქვს დრამის ალბომი ცალკე, ანიმეს ცალკე, ანიმაცია ცალკე, ვესტერნი და ასე შემდეგ. ამით თავიდან ავიცილეთ ჯგუფის გადატვირთვა, იმიტომ რომ დღეში 10-15 მოთხოვნა შემოდიოდა მეტი თუ არა, მაგალითად მირჩიეთ რაღაც საუმარი და ჩვენ იმ კონკრეტულ ადამიანს კონკრეტული პოსტის ქვეშ ნიშნავთ. შესაბამისად, ის ფილმები, რომლებიც რეცენზიით არის წარმოდგენილი, არ იკარგება და ჯგუფის წევრს მისი ნახვა შეუძლია თავისუფლად. კიდევ ბევრი სხვადასხვა აქტივობა გვაქვს ჯგუფში, მაგრამ ჩემი აზრით ჯგუფს არ უკარგავს ინტერესი ის ფაქტი, რომ ჩვენ ჯგუფის წევრების ინტერესებს, ასე ვთქვათ, ვითვალისწინებთ, მათ რჩევით სხვადასხვა რუბრიკა გავაკეთეთ. ერთი ასეთი რუბრიკა არის მსახიობები, მათ გვირჩიეს, რომ სხვადასხვა მსახიობებზე ხომ არ გააკეთებდით ისეთ რუბრიკას, რომ ისეთი ფაქტები წარმოგედგინათ, რაც ჩვენთვის აქამდე უცნობი იყო. აი, საკმაოდ დიდ ბაზას ფლობთ ადამიანურ რესურსისაც, თუნდაც ადამიანურ მოთხოვნებისაც და რომელი ტიპის კინემატოგრაფია უფრო მოთხოვნადი თანამედროვე პერიოდში? აი, ამ ჩვენს ნუ ესე ვერ გამოყოფ კონკრეტულ ერთს, მაგრამ არის რამდენიმე თავისავად. უფრო სანახაობით თუ ასე თუ ისე საავტორო ფილმები ნაკლებად უფრო სანახაობრივი ჟანრი, უფრო დრამა არის ყველაზე მოთხოვნადი, მაინც ასე თუ ისე შემდეგ მოდის ალბათ უფრო კომედიასაც ხშირად ითხოვენ. მაგრამ აი ანამ კარგად აღნიშნა, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ უკვე ასე ვიტყოდი, რომ ჩვენ რაღაც გავგულწრათ, გავიზარდეთ ჩვენი გემოვნებას, დაიხვეწ ამას ამჩნევ და ფაქტია და ვცდილობთ, რომ შევთავაზოთ მაყურებელს აი ესეთი ფილმები, რომლებიც ამა თუ სხვადასხვა ფესტივალებზე არის წარმოდგენილი და აქვს ძალიან ბევრი პრიზი, მაგრამ ესეთი ფესტივალები, რომლებიც ვთქვათ არ არის ოსკარებით გახმაურებული, კანის ფესტივალებით გახმაურებული და ასე შემდეგ და ვაწვით მაყურებელს ვართ ხანდახან სუბიექტურების, რომ დავაინტერესება, დავაინტერესოთ არამხოლოდ სანახაობრივი ფილმებით, არამედ იგივე საავტორო კინოთი, რაც შენ აღნიშნე წერა. და ძალიან დიდი ნაწილი ამ ფილმებისა ბმულების სახით, როცა ვაწვდით მაყურებელს, არის პირატული ვერსიები, რა თქმა უნდა, მაგრამ საბედნიეროდ არის ესეთი ინტერნეტ გვერდები, მათ შორის YouTube-ი, სადაც ძალიან ბევრი ფილმია თავმოყრილი და რისი ნახვაც ლეგალურად
არის შესაძლებელი და ამაში არანაირი დარღვევა არ არის. თუმცა არსებობს მოსაზრება იმისა, რომ რაღაც პერიოდში ამ პირატულ საიტებსაც მოიღება ბოლო, ისევე როგორც ბევრ ევროპულ ქვეყანაში და თითქმის მე მგონი არც ერთ ევროპულ ქვეყანაში მსგავს ინტერნეტ გვერდი არ მოქმედებს, არ მუშაობს, მათ შორისაც ტორენტები და ადამიანები იძულებული არიან გარდა იმისა, რაც YouTube-შია დანარჩენი ფილმები, ახალი ნამუშევრები თანამედროვე კინოსი ნახონ ან ფესტივალებზე, ან სატელევიზიო სხვადასხვა პროგრამებში. თქვენ ამაზე რა შეგიძლიათ თქვა, აი პირატული გვერდები და პლათი ნიშნულობა ამ შემთხვევაში? პირატულ გვერდებს რაც შეეხება, ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ სასარგებლოა ეს მაყურებლისთვის, იმიტომ რომ ძალიან გაჭირდება ფილმის მოძიება სოციალური ქსელით. ისინი შეიძლება არღვევენ რაღაც კანონს, მაგრამ ამასთან დაკავშირებით მახსენდება ანდაზა წიგნის ქურდი. ქურდი არ არისო, ვინაიდან და რადგანაც კინო მოყვარულს ადამიანს, რომელსაც ფილმი ძალიან უყვარს, ეს ადამიანები აწვდიან მას უფრო გამარტივებული სახით და როგორც ვიცი, წელიწადის განმავლობაში ისინი ჯარიმასაც იხდიან, ანუ დარღვეული, ესე რომ ვთქვათ, ამ დანაშაულისთვის ჭყალებში. ანუ მე ამ ეტაპზე ვემხრობი ასეთ მიდგომას მათი მხრიდან. ჯგუფის წევრებსაც რომ ვაკვირდები, ძირითადად ისე დროს ითხოვენ ფილმებს, მაგალითად საღამოს საათებში, როცა უკვე ჩვენებები დამთავრებულია. მე მაინც ვფიქრობ, რომ ხალხს უფრო მეტად უყვარს, უმეტეს ნაწილს უყვარს სახლში მონიტორთან და მაშინ ცუდი არაფერი არ არის ჩემი. Мне фикро берцхрио ეს იმითაც არის განპირობებული, რომ გარაგობს მუნიციპალური კინოთეატრი არა მარტო ბათუმში, არამედ მთელ ქვეყანაში, არსებობს გავსი ტიპის კინოდარბაზი, სადაც შეიძლება ქართული და უცხოური კინოკლასიკის პროპაგანდა და პოპულარიზაცია. სხვა სულ თავი დავინება ხოლმე და ხოლმე ქართული კინოს პროპაგანდა, სადაც შეიძლება. გავწიო და ამით, თუნდაც ძალიან ცირედი თანხით, ვთქვათ, სიმბოლური თანხაც როგიდეს ლარი, ორი ლარი თითო ჩულოში. კინოჩვენება როგორც საღამოს ძალიან დიდი ნაწილი კინომოყვარულებისა დიდი სიამოვნებით უყურებდა დიდ ეკრანზე არა მარტო ახალს, არამედ ძველ ქართულ კინოსაც და ისევე ძველ კინოგეთახვები გიორგი ტექნიკიდან გამომდინარე სამწუხაროდ ბათუმში ის მაქსიმალური შესაძლებლობის კინოთეატრი არა გვაქვს. მე ვთვლი რომ რაღაც პიარის გარკვეულწილად დაბალია და ეს ხალხში კინომოყვარულებში უნდა იყოს გარკვეულწილად ჩაგდებული ის მართლა, რომ აი რაღაც მასიურად კინომოყვარულები აუდგეთ და თქვათ ვიცოდეთ რომ ამ და ამ დღეს თქვათ ვიდოდეთ ერთად და შემდეგ იყოს საუბრები, გამართოს დისკუსია ამის შესახებ. რაღაც ამას ალბათ მოისაკლისებს ჩვენი ქალაქი, მე ესე ვფიქრობ, ეს ჩემი აზრია. არ ვიცი კონკრეტულად კინემატოგრაფებთან როგორ ხდება და ანაირად, მაგრამ გარკვეულწილად ესაც შეიძლება იყოს იმ პრობლემის საბაბი, რომ დღეს თუნდაც ჩვენი ჯგუფის მოყვარულების უმეტესობას სახლში ურჩევნიათ ნახონ ფილმები და არა კინოთეატრში. ჩვენს ქალაქს, ჩვენს ქვეყანას ჭირდება ძალიან კარგი კინოთეატრი, ვინაიდან და რადგანაც ჩვენ ძალიან ძალიან ბევრი კინომოყვარული ყავს და ყავს ადამიანები, რომლებიც ამას ითხოვენ. თქვენ თვლით თუ არა კინოს დაფინანსებულ კონკურენტად? თვალჭრის არ მიფიქრია მაგაზე. მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის და გურამიძესი არ თვლის, უბრალოდ ეს არის პერსონაჟი, რომელიც ამას საუბრობს და გარკვეულწილად ეს საინტერესო არის, შეიძლება ამაზე საუბარი, თუმცა წიგნს თავისი ადგილი აქვს ყოველთვის და ფილმს თავისი ადგილი აქვს. მიუხედავად იმისა, რომ ეს ურთიერთკავშირშია ძალიან ერთმანეთთან, ამის მიუხედავად ძალიან განსხვავდება ასევე ერთმანეთსგან. გემონდელი ფილმი, რომელსაც ჩვენს მაყურებელს წარუდგენთ, ერთ იქნება ერთგვარი ფილმის სიურპრიზი და ისეთ ნამუშევარი შევარჩიეთ ზუსტად, რომ ძალიან არ არის მოყირჭებული თავისი ხშირად ჩვენებადობით და მინდა თქვენს მოგცეთ საშუალება, რომ მაყურებელს მადლობა უთხრათ და სასიამოვნო გამოჩენა უსურვოთ. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში კიდევ ერთხელ გადაცემაში მოწვევისთვის. მაყურებელს კი ალბათ რა ვიცი, ერთიანადება და უთხრა უბრალოდ ვურჩიოთ ერთმანეთს ფილმები. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ დაინტერესებისთვის და დაიმატეთ ჩვენთან ჯგუფში და ჩვენც ძალიან ბევრ საინტერესო ფილმს გირჩევთ და ასევე გვირჩიოთ თქვენს.